რომის პაპმა ფრანცისკემ გააკცela განცხადება რომელიც ასევე ცოტა არ იყოს ბევრმა ძალიან უცნაურად აღიქვა კათოლიკე ეკლესიის მეთაურმა რომის პაპმა მშობლებს კიდევ ერთხელ მოუწოდა რომ თავიანთი გეი შვილები მიიქონდა მხარდაჭერა შესთავაზოთ რომ მან თქვა რომ ის ადამიანებიც არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ასევე მან ისაუბრა რომ სამოქალოქო ქორწინება უნდა იყოს აუცილებლად აიამ გეი წვილებს შორისო, ეს რომის პაპი საუბრობს აიამ თავის განცხადებაში, რომ ლბკტ ბავშვები ღმერთს ისევე უყვარს როგორც როგორცებით არიან და რომ გარკვეულწილად მათი უფლებები უნდა გაუтолდეს ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც აი როგორც და აქედან გამომდინარე ის ვთulis რომ ეს არ არის ის რაღაცა დასაძრახი და ეს არ არის რაღაცა გარკვეული სტიგმა და ხო მე იცით რა არის მიკვის ეს ყველაფერი ხა აბა მაინტერესებს ამ ბიბლიაში სოდვაზე როდესაც არის და სოდომიზვი არის საუბარი იმას როგორ როგორ უნდა აგვსთათ ეს ყველაფერი თან ითხოვროთ ესე იგი ქორწინებაში იყვნენ ეს ადამიანები და თან მათ უფლებებს რაღაცა გარკვეული სტიგმა ქიაქანაზე საუბრობ და ესე იგი თან კიდე საუბრობ რომ აი ცოდვარა არის და ცოდვილ ადამიანმა რომ უნდა მოინანიოს. ეხლა სხვა თაში ორი ისე მიდის აი ამ გარკვეული სო ელბგტ უთლებების ფართო გაშლა. ისე მოხდა რომ iPhone-ზე iPhone-მა მიიღო რაღაც ესეთი გადაწყვეტილება რომ ორსული კაცის რაღაცა გარკვეული სურათი მასკნეს, რა ქვია, რაღაც სტატუსი შემოვიდა თუ რაღაცა, ანუ iPhone-ი რომელიც არის ტელეფონების წარმოებელი მოკლედ, ესე იგი, ფართოდ გაიშალა ყველაფერი. აქეთ ევროსაბჭოს რეზოლუცია, აქეთ რომის პაპის ფრანცისკეს განაცხევილობა, იქით გარკვეულწილად ამერიკის დეპარტამენტის და არ ვიცი ხოლმე, ეს ხელისუფლება თქვენ როგორც იცით, როგორ იღებს ამ ყველაფერს და ისრუტავს, თან საქართველოს დამცველი აგერ არის და ამიტომ აი ახალი რაღაცა გარკვეული გამოწვევების წინაშე დგებით